ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით თქვენი რადიო მიმღებებიდან ან სოციალური ქსელიდან, როგორც გვხედავთ, ჩვენთან სტუმრად არიან საოცარი ხალხი, ჩვენ ძალიან კარგი მეგობრები, ძველი მეგობრები, რომლებიც ნამდვილად ქალაქურ სიმღერას ესე ფრთებს ასხავენ და სხვა შორს ახალ სიტყვას ამბობენ უკვე აგერ უკვე თანამედროვეობის ჟამს ქალაქურ სიმღერაში. ბიჭები, ლომები, თეატრალური კვარტეტი, როგორ ახარ ძმებო? მოგესალმებით. შენგენაცვალე. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და აქვე მინდა ვთქვა, რომ ესე იგი უკვე რამდენი ხანია პირდებით ლაშას სტუმრობას, მაგრამ აი ამ რაღაც გადატვირთული გრაფიკის გამო აქაც გიხდით ბოდიშ ჩემო ლაშა, რომ აქამდე ვერ მოვედით ჩემამდე და გადაგიდეთ რამოდენიმეჯერ. ხო იცი, შინაური რო ხარ, ჩვენიანი რო ხარ. შინაურდა უკვე ბევრჯერ დაგეგმილი ეთერი გადაუდეთ ლაშას და მივესალმებით თქვენს მსმენელს, ჩვენს მსმენელს, მაყურებელსაც, რა თქმა უნდა, სოციალურ ქსელში. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ყოველთვის გძნობთ ჩვენ თქვენს გვერდით გომას და მხარდაჭერას. რას ამბობ, ჩვენ ვართ იმისთვის, რომ ჯერ ესეთი ქართული სიმღერა ვადიდოთ, ქალაქური სიმღერა ვადიდოთ და ფაქტურად ჩვენია ეს მთელი არეალი, რომელსაც ქართული სიმღერა ქვია. ბაზარზე მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ვართ, შენგენაცვალე, პირველები პირველთა შორის. აი იმ ხალხს აბედნიერებ, ვინც დგას ესე საშინელ საწობებში. კი ბატონო, სხვათა შორის ჩვენი გადაცემა, ჩემო მეგობრებო და ჩემო ძმებო, ერთ შემიძლია ესე შინაურულად გითხრათ, იმითია კარგი კონკრეტული, ესე ვიტყვი თანამედროვეობით, სასტავისთვის, რომ 7-დან 10 საათამდე ჩვენთან არის ყველაზე მოთხოვნადი დრო. ეს არის რეკვესტების დრო, როდესაც ტელეფონი არ ჩერდება, SMS-ები არ ჩერდება და ამ დროს მინიმუმ 60-70,000 კაცი მაინც ვისმენს ემიგრაციას თუ არ ჩავ. მივესალმოთ ყველას კიდევ. კი ბატონო. ყველას მოგესალმებით ძვირფასებო. აბა მითხარით ახლა რომელი დაიწყებთ ამბავს იმას, რომელსაც ქვია თეატრალური ინსტიტუტის პირველი წლები და აი ეს შეჭუკჭუკება. არა, მე კი ვიცი კაცო, მაგრამ სპენელს აინტერესებს დეტალები და მაყურებელსაც აინტერესებს. რა თქმა უნდა, ლაშა დაიწყებს. აუცილებლად ლაშა დაიწყებს ამბავს. მე დავიწყებ, მე თქვენ გააგზავნე. ესე იგი, ეს ყველაფერი დაიწყო 2002 წელს და დაიწყო იმით, რომ ლაშა, შენ ესე იგი კარგად იცი, ყველაფერს უყურებდი შენი თვალით, ერთად რამდენჯერ გვიმღერია იმ კიბეებზე, იმ დალოცვილ კიბეებზე და სხვათაშორის რამოდენიმეჯერ შენგან იყო ნათქვამი, რომ მოდი ჩვენთან ერთად, აი ერთად იყო და ერთად. კი, მაგრამ შენც ისეთი ის ქონდა ხო, რომ აი იქაც თეატრი ის ეს და მოკლედ ესე იგი დაიწყო 2002 წელს თეატრალური უნივერსიტეტის კიბეებიდან და როდესაც გაჩნდა სურვილი, რომ ეს ყველაფერი რაღაც უფრო სერიოზულ ეტაპზე გადასულიყო. ესე იგი ჩემი დედაშვილი ზურანინო, რომელიც ამერიკაში ეხლა ღეროდა რუსთავში ბავშვობიდან და ზურას თხოვე, რომ ბატონ აზორ ერქომაიშვილთან როგორმე იქნებ დაკავშირებოდით და მომხდარიყო ჩვენი მისვლა ბატონ აზორთან, რომ მოესმინა ეს ანსამბლი არისო, მაშინ ბიჭები იყვნენ, ეს ბუგის ხალხზეა საუბარი, ხო, ვიყავით სადღაც დაახლოებით 13-15 ბიჭი რა და რა თქმა უნდა, ზურამ მოახერხა ეს ყველაფერი და ბატონ აზორთან მივედით რუსთავის რეპეტიციებზე, ანსამბლ რუსთავის რეპეტიციებზე და რომ მოისმინა ეს ბიჭები ხა მოგეხსენებათ მოსკოვენდიდან, მუსიკალური თეატრის სახიობები სამსახიობო ფაკულტეტიდან, ძალიან ბევრნი იყვნენ ბიჭები და მით უმეტეს ტენორები რამოდენიმე და ძალიან მოეწონა მოკლედ ბატონ აზორს რა და რაც შევძელით უმღერეთ, რაც ვიცოდით, არ ვიცოდით ყველაფერი და აი მაშინ თხოვა გოგიტა ბუგიანიშვილს, რომ ჩამოეყალიბებინა ანსამბლი თეატრალურ უნივერსიტეტში. აღმოჩნდა შემდეგ ისე, რომ 90 წელს გახდა. ბატონი გიგაც მაშინ ძალიან აქტიურად 90 წელს გახდა მაშინ თეატრალური ინსტიტუტი, მე უკვე უნივერსიტეტი და აი 90 წლის მანძილზე ოფიციალურად ანსამბლი როგორც ასეთი არ ყოფილა თეატრალურ უნივერსიტეტში. და ბატონი ესე იგი გიგას დახმარებით მოხდა ეს ყველაფერი. შემდეგ უკვე ერთი წლის თავზე, როდესაც უკვე რაღაცა ბიჭებს იმის სურვილიც გაგვიჩნდა, რომ ქალაქური სიმღერა გვემღერა, რაღაც სხვანაირად კიდე უფრო სხვა გამოწვევები დააგვეწყო, ასე რომ ვთქვათ. შემდეგ უკვე ძალიან ახლოს ვიცნობ დავით არჩვაძეს, ჩვენს მეგობარს, უსაყვარლეს ადამიანს. მე ეს ფაშე გაწყვეტინები ხა დათომდე სანამ მივალთ, დათოსა რომ მივდივართ, ეგრევე ფარვანაზე გავდივართ. და ამ შემდეგ დაშენვა რა, ყველაზე მთავარი რა არის? მე მახსოვს აი ამ ანსამბლის საოცარი შესრულება, იმისი ჰარირას.
კი, ძალიან, აი საოცარი იყო, მაგრამ ჯანო იზორია. ჯანო იზორია. აი უნდა თქვათ, აუცილებლად, იმიტომ რომ ჯანომ, აი ძალიან ბევრი ვარიანტი ვიცით ჩვენ ამ ჰარირასი, ხო, მაგრამ რაღაცა გამორჩეული ვარიანტი ისე. განსაკუთრებულად და გამორჩეულად შეასრულა ჯანომ და ხო, აი ძალიან კარგი გამოვიდა რა. ახლოს, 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 ახლოს. ნიჟერაძე, ყავდა გაწამებული. ნიჟერაძე. თუ ზურას ახტებოდა, შეხტომა რო ქონდა. შეხტომა რო ქონდა და ერთ ხეს გაბრაზ და ზურა რეპეტიციაზე და მოისროლა უკან. აღარ არს. არა, ის ისეთი მაყარანცხი იყო. ხარტის, ხარტის, ხარტი. კი ბატონო, კი ბატონო, შემდეგ იყო დავით არჩვაძე. შემდეგ იყო უკვე დავით არჩვაძე. იმ პერიოდში მე დავდიოდი მოკლედ თავისუფალი მსმენელი, ასე რომ ვთქვათ, ვიყავი ქართულ ხმებში და იქ გავიცანი დათო ბატონ რობერტი გოგოლაშვილის რეპეტიციებზე ვესწრებოდი და აი იქ უკვე დათოს გაუნდე ეს იდეა და ვთხოვე რომ ბიჭები ვართ შეკრებილები თეატრალურ უნივერსიტეტში. მაშინ მე ოთო და კობას ჰქონდა სურვილი და გვინდოდა ძალიან. მე დათო მითხარო, მოდი იცი რაო, აი ტრიოში ძალიან კარგია, მაგრამ კვარტეტი ჯობია, უფრო დიდარია ჟღერადობით და ესე შემდეგ. და შემდეგ უკვე ირაკლის თხოვეთ დახმარება, მოკლედ გამოვიძახეთ, გამოვიძახეთ. ირაკლი ამ დროს გივიწოდო გიზესთან იყო. ახლოს კაცო მიკროფონში მაგი არ ესმის არავის. და საკმაოდ პოპულარული იყო სხვადასხვა პერიოდში. კი ბატონ. გოგონებში ხო? ესე კი ბატონ გივის მაგის სულს ვენაცვალე, მე იმასთან მივიდოდა, მემზადებოდი და ესე იგი მამღერებდა, ხანსიზე ამაწევიებდა, რას მეჩოდა, მეორე ხმა ვარ მე. არა, თავის პრინციპები ქონდა და მე იმ თავითვე ვიცოდი, რომ მე ეს ქალაქური სიმღერა იყო ჩემთვის ყველაფერი რა და მეთქი არ მინდა არაფერი, მე ამ საქმეს მივაწვევი პირდაპირ ხო და ну гивим ра тан ра იყო იცი ყველაზე ისეთი მომენტი ლაშარო ეს კიბერთან როცა ვიკრიბებოდით კი ნუ მე და კობა ეხა რაღაცა და ოთო სუ ღეროდა ხოლმე ხან პირველ ხმას ღეროდა ხან მეორე ხმას და ბანი არ ყავდა ბანი შენი ღბული მომღერალი ვიყავ რა შენი ღბული ბანი არ ყავდა გაიგე და ერთ დღესაც რაღაცა ეს დგევართ კიბერთან და საეკლესიო დაიწყე რო დავიწყეთ რო დავიწყეთ ღერა და უცბად ამან თავისი ისეთი რაღაცა ჩაბრიხინა ქვემო და იმის მერე როგორი პანია რა ავალ და ორი ხმა დაგა იმის მერე აუკრძალეთ აუკრძალეთ იმის მერე პირველი და მეორე ხმის ღერა და უკვე თავისი სურვილები რომ აისრულოს კარაოკეში დარბის ხო კარაოკეში დადის კარაოკეში ღერი ხოლმე ის მეფეა ბიჭებთან მესამე საოცარი განწყობა ძველი დრო მოვიგონეთ და ფაქტურად ჩვენ წინა ჩართვაში გავჩერდით ეტაპზე რომელ ეტაპსაც ქვია მაჩვის ამბავი ა ბატონო, ხო ბატონო, კი ბატონო. მაჩი რაშო, მე ძალიან მაგარი რაღაცა ის შემესწარი რას, ჩაწერაზე ვარ მარიკა ქაცარავასთან და მე ვზივარ და ველოდები რაღაცა მქონდა ჩასაწერი და უცებ რაღაცა ფრაზა გააკეთა მართლა ლამაზი და გაჩერდა და მოიცე გაჩერდი, გაჩერდი, რა, რა იყო, რა იყო? მე ვთქვა და აუ რა ფრაზა გავაკეთე. დავით ახტოანებული შეა. ბატონო, აბა დათოს ამბავი მომიყევით მე მახსოვს თქვენი პირველი სოლო კონცერტი. კობა აი როგორ დათოსთან პერიოდი როგორ დაიწყეთ კაცო? დათოსთან პერიოდი ის იყო რომ როცა გაჩნდა სურვილი რომ უნდა გაგვეკეთებინა ქალაქური სიმღერები უნდა გვემღერა, ლაშა მოიწვია ბატონი დავითი გაგვაცნო და ბატონი დავითი აი მაშინ ბატონი დავითი იყო და გაგვაცნო დავიწყეთ რეპეტიციები და შემდეგ აღმოჩნდა რომ იყო არაჩვეულებრივი ნიჭიერესი კაცია და კი ბატონო ყველაფერი, მაგრამ ამავდროულად არის უდაბნეულესი კაცი. აი რაღაცა მოსიარულე იუმორია მართლა, ყველაფერი მას ემართება, ყველანაირი სასაცილო ამ დაუჯერებელი ამბები ემართება და რაღაცა მართლა არის გონებს, ყველაფერი შეიძლება და აი მაგალითად მანქანის კარები დაკეტა და ტელეფონი შეგნით გაეჭა და რაღაცა ეს ოფილოგეთი რაღაცა ეგეთ რაღაცეები ხდება გონებს. თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ლამაზი პერიოდი აგერ მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს სიმღერაა, რომელიც მოდი ორი სიტყვით ვისაუბროთ მაგ სიმღერაზე. კი, ხოდა მაგიტო ჟღერს ახლა. ძალიან ძალიან რთული იყო ამ სიმღერის ბღერა, იმიტომ რომ ნანა მესხის მე. შეასრულა ისეთმა ადამიანმა. ნუგზარ აფხაიძემ, რომელიც იყო უდიდესი მომღერალი და არ გამოვიდოდა ამის სოლო სიმღერა რა. და ამ აქედან გამომდინარე დათო გითხრა, რომ ქალბატონი ნანა მინდაო გაგაცნოთო და
მიმღეროთ ერთად ფარვანო რა და ალბომანეს მოვიკითხავთ ახედან და არაჩვეულებრივი გამოვიდა სიმღერა გია გალუგრესი გახლავთ ლექსი ჩვენი უახლოესი მეგობრის უსაყვარლესი ადამიანის და უკვე ამ სიმღერას მოყვა უკვე შემდეგ მეორე სიმღერა ალბომანეს აღმაღმა რომლის ლექსის ავტორიც გახლავთ მამუკა შავნბერძე ასევე არაჩვეულებრივი ადამიანი და აი ეს პირველი დუეტი იყო ფაქტიურად და კლიპი ჩვენი რომელიც აი ესე ფართო საზოგადოებამ იხილა. ამის შემდეგ წამოვიდა სოლო კონცერტი თუ არ ვწები ხო? კი, ზუსტად მაგის შემდეგ იყო სოლო კონცერტი. წლის იუბილე, როდესაც მოდარბუნდაძის სახელობის მოზარდაღურებათა თეატრში იყო ეს კონცერტი. ქალბატონმა ედა თუნაშვილს მიყავდა და რაღაც განსაკუთრებული ემოცია იყო ჩვენთვის ეს კონცერტი, იმიტომ რომ ყველა ვინც კი ემსახურებოდა მაშინ ქართულ სიმღერას ყველა იჯდა დარბაზში და რაღაც აი გამოცდასავით მოგვიწია ჩაგვებარები ამ ხალხის წინაშე და ის კომპოზიტორები ვინც ჩვენ სიმღერები გვანდეს და შევასრულეთ და იმის შემდეგ უკვე ის დიდი მეგობრობა დაიწყო რასაც ქვია კომპოზიტორების და თეატრალურ კვარტეტის მეგობრობა ასევე იმ მომღერალი სოლო მომღერლების თუ ანსამბლების მეგობრობა ჩვენთან და აი ეს რაღაც დიდი ამბავი დაიწყო ამ 5 წლის იუბილეს შემდეგ. მე მახსოვს კომპორტო კავშირში ვიყავი მისული ბატონო აჟა აზარაშვილთან რაღაცაზე ვიყავი თეატრიდან და რაღაცა საქმე მქონდა და მითხრა რომ ეხლა თეატრალურ ბიჭები მოვლენ ისინი ახალ სიმღერას აკეთებენ რაღაცა კემრიელს და მოგასმენილები თქვა და მე სამწუხაროდ თენგო მელოდებოდა ნუ გზარი მელოდებოდა და სამწუხაროდ ვერ გავჩერდი მაგრამ დავწუნდი იმაში რომ შრომით აბსოლუტურად ყველაფერი შეიძლება. სვათაშორის გოგი ქავთარაძეს ჰქონდა საოცარი სიტყვები ნათქვამი, თუ კი ადამიანს მართლა გულით რაღაცა უნდა, აუცილებლად გამოვავ. დიახ, ბატონებო და ქალბატონებო, დადგა მომენტი, როცა და დროც დადგა სვათაშორის, როცა ჩვენ ფაქტიურად შეიძლება ითქვას სიურპრიზი მოგვიმზადეს და გემრიელი ლუკმა ბოლოსკენ მოვიტოვეთ, ასე და ამგვარად. ბატონებო, მესაუბრეთ სიმღერაზე, რომელიც არის სპექტაკლიდან და რომელსაც ქვია ორი ქოთანი. ესე იგი, ესე და რომლის პრემიერაც გვაქვს. ხო, ძალიან გვინდოდა რომ რაღაც ისეთი მხიარული, კარგი გემრიელი სიმღერა ჩაგვეწერა და სულ მქონდა ეს ტრიალებდა ეს ფრაზები რა, რომ მაღლაცაში ამაფრინევა, ვაი, ჭიჭრაკადან ყველამ ვიცით რა. მაგრამ იმდენად მწირია თვითონ იქ სპექტაკლში ეს მონაკვეთი, რომ რაღაც უნდა მოგვეფიქრებინა რა და მივაბით ასევე ძალიან ცნობილი და ძალიან კარგი პოპური არის ესე კორკოტას ჩვენი მეგობრების ტრიოს შესრულები ჯაყბანა ჯაყმანა და მთელი ამბები და მოკლედ ამ ორი რაღაც ნაწყვეტიდან ხო ორი ნაწყვეტიდან ავაგეთ მოკლედ ეს ისა რა და თვითონ ვერსიას რაც შეეხება კეთი მიმუშავა გაბისიანმა არანჟირება ეკუთვნის აზახუბუკელაშვილს და რომა გიორგაძესთან ჩაიწერა ეს ყველაფერი და მოდი ვისარგებლოთ მართლა ამ მომენტით და მადლობა გადაუხადოთ ამ სამ ადამიანს არაჩვეულებრივ პროფესიონალს ქეთისაც აზასაც და რომასაც და მოისმინოს ჩვენ ამ სემენმა და თვითონ შეაფასოს რამდენად მოეწონება ეს ვარიანტი მოკლედ ასე რომ კეთილი და პატიოსანი ბატონებო ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის მადლობა შენ იხარეთ იმრავლეთ წარმატებები ლაშა მესი მადლობა ერთი რაღაც გვინდა რომ ახსენოთ ორი ვთქვათ ერთადერთი ის რომ 14-ში 14 ოქტომბერს გვაქვს ესე იგი კონცერტი ოტიუმში და ერთი წუთი მე მომიყვანეთ აზრზე ეს 14 ოქტომბერი გასაგებია მაგრამ მთელი წელი რო გაწერილი გაქვთ და ამ თემაზე რო ვთქვით რომ იმდენი დაგიგროვდა სალაპარაკო რომ ეს თემა რო არ გითქვიათ როგორ არის სხვათა შორის ბათუმის კონცერტის შემდეგ პირველად ვართ თქვენთან ეთერში მანამდე კონცერტამდე ვიყავით ფორტუნაში ეხა თქვენ იყავით საინფორმაციო მხარდაჭერები და კონდექტი ორი ინფორმაცია ძალიან დიდი მადლობა ამისთვისაც რა თქმა უნდა არაჩვეულებრივად აი მართლა განსაკუთრებული მსმენელი მოვიდა
ჩვენს კონცერტზე ბათუმში, რომელიც ჩატარდა, ესე იგი, მუსიკალურ ცენტრში, ბათუმის სახელმწიფო მუსიკალურ ცენტრში. საქართველოს ბულბულმაც იმღერა თქვენთან ერთად. კი, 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 თემურმაც იმღერა, ლელუკამ იმღერა, ჩვენმა თელიამ, კობას მეუღლემ. არაჩვეულებრივი ბენდი დავით მაზანაშვილის ხელმძღვანელობით იყვნენ ჩვენ გვერდით და ესე იგი, გამოვიდა მონატრებული, აი ეს 2-3 წლის შემდეგ, ამ პანდემიის შემდეგ პირველად თეატრში ამხელა სცენაზე პირველად ვიმღერეთ ამხელა პაუზის შემდეგ და რაღაც განსაკუთრებული მუხტი ჰქონდა ამ კონცერტს და არაჩვეულებრივად ჩაიარა და ეხლა ჩამოვედით უკვე მოვიარეთ ეს რეგიონებში ძალიან ბევრი კონცერტები გქონდა და გვინდა რომ რაღაც თბილისშიც ერთი ისეთი საღამო გავაკეთოთ 14 ოქტომბერს ეს იქნება დუეტი ასე რომ ვთქვა საღამო აჩიკო ნიჟარაძესთან ერთად და რა თქმა უნდა დავით მაზანაშვილთან და მის ბენთან ერთად და ეს იქნება არა ფიქრობ რომ რაღაც არაჩვეულებთან აჩიკოსთან ერთად არ ქონია ესეთი კონცერტი და ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი საღამო გამოვა 14-ის შემდეგ კიდე გაქვთ რაღაცა დაგეგმილი ჩვენ გეგმავთ გრანდიოზულ საიუბილეო საღამოს რომელიც გამართება შემდეგ წელიწადს უკვე 2020 წლის გავხდებით უკვე შემდეგ წელს და გეგმავთ გრანდიოზულ კონცერტს სავარაუდოდ იქნება ფილარმონიაში ორკესტრის თანხლებით და მოკლედ ძალიან დიდი სავარაუდოდ ვარშავის გახსნაც იქნება აი ეგ არ ვიცი ეგ არ ვიცი ჯერჯერობით ძალიან ნერვიულობ ძალიან საპასუხისგებლო კონცერტი იქნება და ასე რომ ყველანაირად ჩართულები ვართ ესე იგი შრომობთ ვემზადებით ამ კონცერტისთვის გაიხარეთ ბატონებო ძმებო მეგობრებო, კიდევ ერთხელ ეს აპლოდისმენტები თქვენ. იხარეთ, იმრავლეთ წარმატებები და სულ ყოველთვის გქონდეთ ჩემი იმედიც და აი ჩვენი ტალღის იმედიც, რომელიც მართლა ესე ძალიან დიდი მადლობა ლაშაში. ჯიგურლად და გემრიელად დგას თქვენს გვერდში. ბატონებო და ქალბატონებო, ვინც კი გვისმენთ, ვინც კი გვიყურებთ ახლა სოციალურ ქსელში, საოცარი არაჩვეულებრივი ვერსია ორი ქოთანი თეატრალურ კვარტეტის შესრულებით. მოისმინეთ, შეიყვარეთ, ითხოვეთ, აი ახლა თხოვნები იწყება. ჩემი კი შემოვა და დააგუგუნებს ყველაფერს. აბა, მე კი გემშვიდობებით საოცარი არაჩვეულებრივი ორშაბათი გველოდება შემდეგ ორშაბათს თქვენი მონამორჩილი ისევ და ისევ საღამოს რადიო შოუთი წარდგება თქვენს წინაშე ეთერში კი ლაშა რამიშვილი იყო არ დაიდარდო ერო და ბერო